მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან 50-მდე თანამშრომელი გაათავისუფლეს. ყოფილი პოლიციელები სამსახურიდან გათავისუფლების პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. მათი მტკიცებით, საპატრულო პოლიციაში გათავისუფლების მიზეზად მეოცნებეობა და არასწორი შეხედულებები დაუსახელეს. მიწევს ჩემი ფორმის ჩალაგება და შენახვა რა. 6 წელი მეცვა მე ეს ფორმა და ვახტანგ დადუნაძე მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან რამდენიმე დღის წინ გაათავისუფლეს. მასთან ერთად სამსახური 50-მდე სამართალდამცველს დაატოვებინეს. საპატრულო პოლიციიდან თანამშრომელთა გათავისუფლებას უკვე ყოფილი პოლიციელი ასე იხსენებს. იყვნენ ძალიან დაბნეულები, არ იცოდნენ რა ეთქვა ჩვენთვის, ერთ-ერთ გამომრიცხავ პასუხებს გვაძლევდნენ. იცი რა, შენ ოცნებობ და ჩვენ მეოცნებე ხალხი აღარ გვჭირდება რა. მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან დათხოვნილთა შორის არის გელა დევიძეც. მან პოლიციაში 20 წელი იმსახურა. ყოფილი პოლიციელი დარწმუნებულია, რომ სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულებების გამო გაათავისუფლეს. 11-ში ორშაბათ დღეს მირეკავენ, მიბარებენ დეპარტამენტში და მეუბნებიან, რომ გათავისუფლებული ხარ სამსახურიდან. რატო? ბევრს ლიკინებ, არ მოგწონს შენი აზრები. სამსახურიდან დათხოვნის პოლიტიკურ მიზეზებზე საუბრობს პოლიციის ყოფილი კაპიტანი შალვა ციკლაურიც. დამებარა ჩემ პირადმა ხელმძღვანელმა და განვიცხადა, რომ მამა ჩემი არის ქართული ოცნების წევრი, იმყოფებოდა 27 მაისის აქციაზე და ამის გამო უნდა დამეტოვა პოლიციის რიგები. დამირეკა მე კადრების უფროსმა დამაწერნა პატაკი განთავისუფლების შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტროში მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა გათავისუფლებას მორიგ საკადრო გადაწყვეტილებას უწოდებენ. სამინისტროში ამბობენ, რომ არც ერთი სამართალდამცველი პოლიტიკური ნიშნით არ გათავისუფლებულა. თუ ვიღაცა სამსახურიდან განთავისუფლეს სხვადასხვა მიზეზების გამო და ეხა ის ცდილობს მე ალიბი გაიკეთოს და პოლიტიკური ნიშნით, თუ თვალსაზრისით ეს არავის არ გამოვა. თუ ვინმე გათავისუფლებელია, ამით არ ეძახოს პოლიტიკურ ნიშნით გამოთავისუფლებას, ეს გათავისუფლებას. მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან ათეულობით თანამშრომელი 11 ივნისს გაათავისუფლეს.